მის განხილვა დღეს გადაიდება. Ყაჩაღობა ზუგდიდის რაიონში, სოფელ ნაცატუში მცხოვრები გოგილავების ოჯახი წუხოგვიან ღამით დააყაჩაღეს. Ოჯახის უფროსის განმარტებით მათ სახლში რამდენიმე უცნობი პირი შეიჭრა, ცოლ-ქმარის ცემა და 200 ლარი წაიღო. Ნათესავების ინფორმაციით, დიასახლისის დაზიანებები იმდენად მძიმე იყო, რომ მისი ჰოსპიტალიზება გახდა საჭირო. Საქმეს ზუგდიდის პოლიცია იძიებს. Ყაჩაღური ჯგუფის დასაკავებლად სამძებრო სამუშაო მიმდინარეობს. ნაცემები არიან, დაჟეჟილები არიან, ძალიან ის მოხუცი ქალბატონი სულ მომაკვდავია, ძალიან ცუდი მდგომარეობა და ამას ყურადღება და მიხედვა უნდა. ფული უნდა, ფული, ხელი წაიღეთ, მომხარი, მაშინა წაიყვანეთ, მომხარი და არც ცემოთ, მომხარი, ფული და მაშინა არ მინდაო, მაშინა არ მინდაო და ხელი არ მინდაო, ფული მინდაო მათ. Რამდენი წაიღეს ქონდა თქვენ? აი, ერთი 200 მეტრი ფული წაიღეთ.